Roblox, სახელი და ესე იუთუბერები ვართ და უნდა მავიხოდოთ რა. ნუ ცოტა ხანი ვთამაშობდი სანამ ვიდეოს გადავიღებდი, მაგრამ წესით არ აუშავს, რადგან რავი, არ აუშავს მაინც ეხა ხოძე არა ვარ ძალიან და ამიტომ არა თქვენთან ერთად ვითამაშებ. მოკლედ თამაშის წესებს აგიხსნით, აი ესაა ჩემი YouTube არხი Roblox-ში 1200 გამომწერი მყავს, ნეტო რეალობაშიც ამდენი მყავდეს. აქ შემიძლია გადავიღო ესე ვიდეოები, აი ერთი წუთი აივსო, სულ შემიძლია 8 წუთი რო ამევსოს. აქაც მყავს ადამიანი, რომელიც მეხმარება და ვიდეოებს აკეთებს. აი ეხლა გასწავლით როგორ უნდა გადავიღოთ ვიდეო. აი ესე მიხვალ. და ესე ვსიო, აი ფულიც ამემატა ვიდეო 1300 გამომწერი. ეს შეგვიძლია ვიყიდოთ, მოდი ვიყიდოთ. ო, კომპიუტერი ვიყიდი აქ, კაი ისა. კაი, მეტი ფული არ გვაქვს, მოდი ვიდეოები გადავიღოთ. აი ესე ეკრანი ყველაფერი აქვს. აი ესეც მე. და იმედია მოგეწონებათ ვიდეო, დაალაიქეთ აუცილებლად, გამოიწერეთ არხი და თუ მოგეწონებათ, უფრო ბევრ ესეთ ვიდეოს გადავიღებ. Minecraft-ის გადაღებასაც ვაპირებ და ბევრ რამეს ვაპირებ, ამიტომ გამოიწერეთ ჩემი არხი სიგიჟოები გელით. ამასობაში 1600 გამომწერზე ავედი? საღო, საღო. აქ ფული, აი ამაში მყოფნის და მოდი ვიყიდეთ. ო, ახალი ოთახი გვიყიდია. უკვე დიდი სახლი გვაქვს, სამოთახიანი სახლი, მოდი ამის ვიდეოს ავიღოთ და დავდოთ. ჩემმა ბოლო ვიდეომ გამოიმუშავა 17 დოლარი. როგორც ჩანს, Roblox ვიდეოები ვეღარ ამართლებს, აი ამის ვიდეოები არ ამართლებს და ეს მე რო ვიღებ აი აქ, ეგ ამართლებს. მოდი აი გადავიღოთ ისე. რადგან როგორც ჩანს, უფრო ცნობილი ვიდეოა აქ რო ვიღებ, აი ეს მოწონთ ხალხს და რავი, გადავიღოთ რამე არაფერი არ გვიშლის აქ. რაღაცა ჩუქრებია, ვერ ხვდები ჯერ კარგად, მეც ახალი ვარ, ეს კითხვის ნიშანი რისი ყიდვა შეგვიძლია და რისი არა, მოდი ვიყიდოთ ქათამი, სამზარეულო ვიყიდეთ ქათამი კი. აი სამი წუთით დავრჩა, ბარემ მოდი 8 წუთიანი ვიდეო გამოვიდეს. რადგან ისე რაც ცოტაა 8 წუთი და ბარემ ბოლომდე აღვევსო. კაი ესე. 2000 გამომწერზე ვარ უკვე, აი ახალი ვიდეო დავდე, ნახე უკვე კარგად მოიხოდა 35 დოლარი გამომიმუშავა, რამეში მყოფნის კი. მოდი ეს ვიყიდოთ ვიდეო. ახალი კონტენტი, ახალი ის დაგვემატა. აქ ანუ შეგვიძლია კიდევ გადავიღოთ ვიდეოები, მაგრამ იღებს რა ჭიქრობა, საჭმელებს ვაკეთებთ ჰამბურგერებს, აი, აუ. და ვჭამ ეს რა სწორედ, კაი ვიდეო გამოვა ეს ახალი კონტენტი თუ ახალი იდეა YouTube-ზე იმედია გაჭრის. წესით უნდა გაჭრეს და რამ ხელაზე გაჭრის არ ვიცი. კაი, ორი წუთიც დარჩა. მეთქი რანაირად უნდა გადამეღო ვიდეო, ვერ მივხვდი და რა ჯიგრობაა. კაი, გამაქსულია, ამიტომ აი ეს cooking ვიდეო ავიღეთ. საჭმლის ვიდეო და დავდოთ უკვე 2600-ზე ვარ. ღადაობ რა მაგრა 61 დოლარი გადამიხადა. მოდი ეს ვიყიდოთ, აბა. სამი წუთი უფრო ბევრი ხანი, ოპა, კაია, კაია. მოდი ბარემ ამასაც დავდებ Roblox ვიდეოებს. ცოტა ფულს იხდის, მაგრამ არა უშავს, ყველაფერს ჯობია. ეგ კაცი გვყავს. კაი, მოდი კიდევ ეს გადავიღოთ, 11 წუთიანი იყოს აბა ეხა და რა გამოვა 11 წუთიანი რაღაც მაგარი უნდა იყოს წესით, საოცრება 11 წუთი უკვე ვიდეოსთვისაც კაია და როგორც ჩანს საჭმლის გაკეთების ვიდეოები მოწონს. მოწონთ ხალხს და იმედია კარგ ფულს გამოიმუშავებს. უკვე 6 წუთია ვიღებთ 3000 გამომწერზე ავედი. იეს! იმედია რეალურ ცხოვრებაშიც როდესღაც 3000-ზე ავალ. აუცილებლად არ დავნებდები სანამ უფრო ბევრზე არ ავალ. უკეთეს მიკროფონსაც ვიყიდი ყველაფერს და ოპა, cooking წამო ისევ დავდოთ ვიდეო 3400-ზე ავსულ ვარ უკვე. და 100 დოლარი რა მაგარია 100 დოლარი. ეს 80 დოლარით მოდი ვიყიდოთ რაღაც უკვე ვიყიდეთ. და რა ვიყიდეთ არ ვიცი. ამას ნახე რა მაგარია 11 მილიონი გამომწერი ყავს თან. კაი. მოდი ეხა ეს ვახ, ჩემი მახველებს. ცოტა მახველებს. მახველებს და კაი მოდი აქ გადავიღოთ ეს რეაქციონ ვიდეოებია, სხვა ვიდეოს ვუყურებთ და რა ესეც მოწონთ ხალხს რა. ფულს გამოიმუშავებს კარგს, ამიტომ ბარემ ვაკეთოთ და გადავიღოთ ვიდეოები. აუცილებლად არ დაგავიწყდეთ და ლაიქით ვიდეო, ჩემი პირველი ვიდეოა. ნუ მქონდა რაღაც ვიდეოები, რომ წავშალე. ამიტომ ჩემი პირველი ვიდეოა, გამოიწერეთ არხი, დამიხმარებით ძალიან, 100 გამომწერზე მაინც ავიდეთ. ეგა უკვე მოდი დავდოთ ვიდეო 4000 გამომწერი მყავს უკვე. 57 დოლარი. აი იმას ვერ შეედრება, ცუდი არაა, მაგრამ იმას ვერ შეედრება. აი ეს Roblox ვიდეოები აღარც მჭირდება, მოდი აღარც გადავიღებ, არც ამას გადავიღებ, აი ყველაზე მეტად საწვლის ვიდეოები მოსწონთ, ამიტომ მოდი გადავიღოთ საწვლის ვიდეოები, აი. კარგად აკეთებს, მაგრამ სულ ჰამბურგერი უნდა ვაკეთოთ. რამე ახალი, აი faster რაღაცა ეს კაი რამეა. აა ინტერნეტია უკეთესი. კაი, ნუ რისთვისაც გვეყოფა ფული, ის ვიყიდოთ, აი. ესენი ვიყიდოთ ან რავი, რამე ეგეთი ვიყიდოთ. 5 წუთი კიდევ მექნება უკეთესი, ანუ კიდე 5 წუთი შემეძლება ვიდეოების გადაღება წესით. კაი, ეგ გადაიქვსა, ამიტომ ეხლა წამოდავდოთ, იმედია უკეთეს შედეგებს ვნახავთ. აბა, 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 აბა. 5000 გამომწერი ყავს და 100 ნახვა ისე, 100 ის. კაი, მოდი აბა ეს ვიყიდოთ რა არის. აა, ტიპი დაგვს, ეს კაია, კაია. კაი, მოდი ბარემ არაფერი საქმე გვაქვს და Roblox ფული მჭირდება, ამიტომ Roblox ვიდეო დავდოთ 117. აა, რაც მომივა, აი ეს ვიყიდოთ. ეს რა ვიყიდე? რა ვიყიდე? კაი, რაც ვიყიდე, ვიყიდე. მაგრამ რა ვიყიდე, ესე უგაზროდ ფული არ უნდა გადავყაროთ, ისედაც როგორც ჩანს ღარიბები ვართ. აქ 5 წუთი, ხუთწუთიანი მოდი დავდოთ მაინც. აუ, იქ არავინ არ გყავს, რა ცუდია. კაი, ჩვენ უნდა გადავიღოთ როგორც ჩანს. კაი, დავიწყოთ. საჭმელებს როგორც ჩანს მარტო მე გავაკეთებ. და არავინ დამეხმარება, ან იქნებ იყოს ვინმე ვინც დაგვეხმაროს, მაგრამ ფული არ გვაქვს. ფულია მთავარი და უკვე 6000 გამომწერზე ვარ და ფული 53 დოლარი მაქვს. იმ ბიჭს 2 მილიონი ფული აქვს, ღადაობ, რა ამბავია? კაი, ცოტა 31 წუთზეა ვარ. ან კაი, მოდი 9 წუთიც გვეყოფა ეხლა ამდენი ხანი საჭმელის გაკეთება არაა საჭირო. 6000 გამომწერი და ამან არა, არა, ისევ 11 წუთები უნდა ვაკეთო. თორე უფრო ცოტა ფულს. ოუ, ეს რა მაგარია. 16 წუთი, აი ეგაა 16 წუთი და უკან უფრო ბევრი საჭმელი მაქვს. ეხლა უფრო ბევრ ფულს გამოვიმუშავებ, როგორც ჩანს, რადგან 16 წუთი ძალიან კაია წესით, ამიტომ კაი. გადავიღოთ, კი ცოტა კი მოსაბეზრებელია რომ ვგავარ აქ. მაგრამ არა უშო, 7000 გამომწერი მყავს 10000-ზე ავალ ამ ვიდეოში, უეჭველი ავალ. ძალიან მაგრა მივიწევ აქ გამომწერები, მაგრამ მემატება რა გინდა. კაი, ამდენი ხანი დარჩა, კიდევ 6 წუთი უნდა ვიდგეთ. ნუ 5 წამი რა ვიცი. აქ ნახე ტაკოები გვაქვს, ფრი გვაქვს, ძაღლის საჭმელები გვყავს, მაგრამ ძაღლი არ გვყავს. წყლები გვაქვს. ტორტები ცუდი არაა. კაი, ოპა, ცოტაც დარჩა, აი, ცოტაც, ეგა, წავედით. 15 წუთიანი გამოვიდა, კაი, დამციმი. 8000 გამომწერი ეხა ვარ და იცი? ცოტაც და ავალ. რამდენი გამოიმუშავა? 136, კაია. მოდი ეს რეაქციონიც დავდოთ, ბარემ. იქნებ ამანაც კაი ფული გამოიმუშავოს. კი, ცუდი არაა და რამდენი ფული მაქვს უკვე. და ეს Roblox ვიდეოც დავდოთ, რომელიც ყველაზე ცუდია. კაი, ოუ, რამდენი რამ მოგდის, მოდი ეს ვიყიდოთ. უკეთესი ინტერნეტი და ამასთვისაც მოგდის უკვე 21 წუთიანი ვიდეოების გადაღება შეგვეძლება და იზედ მეტად სწრაფად ვაკეთებ. აქ უკან ნაგეტსები გვაქვს. უკეთეს ბურგერს ვაკეთებ, როგორც ჩანს აქ ფრის რაღაც რო შევწვათ ხოლმე ფრი. 8000 გამომწერი, 9000 გამომწერი! რა უცებ ამემატა დაინახეთ, არ ვიცი. მაგრამ გადაახვიეთ და ნახეთ, რა უცებ ამემატა 9300. 10000-ზე ავედით, როგორც ჩანს, 10000-ზე ავედით, ღადაობ. კაი, 11 წუთია ჯერ, უკვე ნელა აკეთებს. მალე, მალე. მიდი, მიდი, მიდი. 11 წუთი, 14 წუთი? წესი ჩქარა აკეთებდა და ეხლა ნელა რატო აკეთებს? მოდი 10,000-ზე უკვე ავედით. ამ ვიდეოს ამ ვიდეოს გადავიღებ, დავდები YouTube-ზე და დავამთავრებ ჩვენს ვიდეოს. ცოტა პატარა ვიდეო გამომდის, მაგრამ არა უშავს, შემდეგში უკეთეს ვიდეოებს გადავიღებ. დღეს ალბათ კიდევ გადავიღებ ვიდეოს და 10,000 გამომწერი რა მადლობაა. 191. ოუ, ძალიან მაგრობაა. მოდი აქ ვიყიდოთ რამე, აი ეს ვიყიდოთ, ეს ვიყიდოთ. ო, მეორე სართული აგვემატა. კარგით, მოდი დაგემშვიდობებით. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და.